ნომრით კახაჩხეტიანი გახლავთ ქუთაისის ტორპედოს მთავარს და მეცხრე ნომრით მარჯვიდან ნოდარიაშვილი 40 დავით უბილავა მარცხენა ფლანგზე მოედნის და ყველაზე ცოტა გატანილი ყველაზე მეტი გაშვებული გოლი ამასობაში ძალიან კარგი შანსი აქვს ტორპედო შულაიას დარტყმა და ძალიან ახლოს იყო ახლა ტორპედო სწრაფი გოლის გატანასთან და დაწინაურებასთან დღევანდელ შეხვედრაში არაბიძე იყო კლავაც ამ ეპიზოდის მთავარი მოქმედი პირი მისი საკმაოდ ჭკვიანური გადაცემა შულაიას მიმართულებით გააზრინა აქ ბურთი ანდრონიკაშვილსაც აჯობა შულაიამ თუმცა შემდეგ უკვე დარტყმა აღარ ლოკომოტივი ძალიან ახლოს არის დაქვეითებასთან არაბიძის მორიგი მსვლელობა ძელმა გადაარჩინა ახლა ლოკომოტივი გოლის გაშვებას დღეს ორჯერ სადა გიორგი არაბიძე მიმის გაკეთება რაც ეს აქ ბურთიც გაიქცა საერთოდ და აუტი იქნება მორიგი რომელსაც ტორპედო მოაწვის აქ კი განმეორებით თქვენს ეკრანებზე ის ეპიზოდი რომელიც შექმნა არაბიძემ და სეზონის ერთ-ერთ გამორჩეულ გოლს გადაგვარჩინა ასე ვთქვათ შემდეგ შერგელაშვილს შეეხო როგორც ჩანს ბურთი მეორე კუთხურიც მოწოდა დარტყმა და გაიხსნა გარიში ანდრო გიორგაძე გატანილი გოლის ავტორი აი ასე მოულოდნელად საუბრობდი იმაზე რომ საერთოდ შანსი და მცდელობა არ ჰქონია აი ამ საწყისი 10 წუთეულის განმავლობაში თბილისის ლოკომოტივს გადავიდა გუნდი მეტოქის ნახევარზე გააქტიურდა მოიპოვა ზედიზედ ორი კუთხური და მეორე სტანდარტულს უკვე მოაყოლეს კიდეც გოლი ვნახოთ განმეორებით ეპიზოდი ლეგიონერის მონაწილეობაც დავინახეთ რომელიც მხოლოდ და მხოლოდ მეორე შეხვედრას ატარებს ლოკომოტივის მაისურით ლიბან აბდულაი გახლავთ ეს ფეხბურთელი და პირველ საგოლე გადაცემასაც იწერს აქტივში უკეთეს სტარტს თბილისის ლოკომოტივის ახალწვეული მართლაც ვერ ინატრებდა თანაც პოზიციით საყრდენ ახმერწველი გახლავთ მისი საგოლე პასი კი დააგვირგვინა ანდრო გიორგაძემ რომელიც საკმაოდ მაღლა ახტა დაჯაბნა იქ ლევან გეგეჩკორი და მორიგი კარგი დიაგონალი ამჯერად მარცხენა ფლანგზე საჯარიმოს სიახლოვეს იმყოფება არაბიძე შერგელაშვილი და 1-1 გაუვარდა ხელიდან ბურთი ოთო გოშაძეს და ლაშა შერგელაშვილმა გასტ ეპიზოდებში ბურთის მოგერიება ეს კი მარცხენათი გასროლა შერგელაშვილის რთულია ასეთ ეპიზოდში მეკარისთვის რა თქმა უნდა რადგანაც ყოველთვის მიწიდან ასკლეტილი ბურთი ერთ-ერთი ყველაზე რთულად მოსაგერიებელი რამ არის საერთოდ მეკარისთვის თავად ნახოთ გაითამაშეს იქვე შულაია რა მაგარი ეპიზოდია და არ გადის აქ გოლი გადარჩა თუმცა გრძელდება არა გამოაქვს სუბილოვამ გამოიტანა ბურთი გრძელდება ისევ შეტევა ცინცაძე შულაია გაიხედა კარისკენ არ ჩააწოდა მორიგიც რომ მოძრაობა დარტყმა კიდევ ერთი დარტყმა და გადარჩა ლოკომოტივი ძალიან დიდი ქაოსი ახლა თბილისის ლოკომოტივის ია ძალიან მაგარ მოქმედებას მოხვა აი ნახოთ ეს ეპიზოდი არაბიძე და დიდებული თამაში შულაიასი გორა უარა გვერდი კალანდაძეს აქ ახლედიანი ცდილობდა ვარდნაში ბურთის კარში გადაგზავნას შემდეგ კი ეს ეპიზოდი მეორე მოძრაობა და მეორე შემთხვევა როცა აჯობა კალანდაძეს აქაც ახვლედიანი ჯერ და შემდეგ მერაბ გიგაური მოკლედ ახვლედიანს და ბიტია ეს ყველაფერი აი შემდეგი წლიდან კი ძალიან მაგარი სტადიონი უნდა ჰქონდეს ქუთაისურ კლუბს რომელიც ახლა არის შეტევაში დაბალი პასი ახვლედიანის დარტყმა და გოშაძე იგერიებს ბურთს ტორნიკე ახვლედიანს მორიგი შესაძლებლობა მიეცა დაბალი გადაცემა გაგზავნა საჯარიმოში არც თუ ისე ძლიერი ანდრონიკაშვილიც უფრო სწორედ გიორგაძეც ისე იყო ისე იდგა და ისე ჰქონდა პოზიცია შერჩეული რომ არაძლევდა დარტყმის კარგად დარტყმის შესაძლებლობა ძალიან საფათო იყო ხოლმე არაერთი გოლი გაუტანია მას უშუალოდ ლოკომოტივის მაისურით კუთხურიდან ამასობაში ქიმაძემ რა მაგარი რაღაც მოიფიქრა თუმცა ზუსტი აღარ გამოვიდა ეს პასი გრძელდება შეტევა არაბიძე ვეღარ გა ანდრო გიორგაძე მე-14 წუთზე დააწინაურა ლოკომოტივი და შემდეგ უკვე ლაშა შერგელაშვილმა 6 წუთში აღადგინა წონასწორება მადლობა ციელ და მოენიდა ლაშა კალანდაძე გავიდა და მის ნაცვლად კახა კახაბრიშვილი შემოვიდა მოედანზე სწორედ კახაბრიშვილი არის ახლა შეტევაში და მისი გუნდი დარტყმა ყვასხვაზე იგერიებს ომარაშვილმა როგორ ვერ დაარტყა ახლა როგორი შანსი გაუშვა მეორე ტაიმის სტარტზევე ძალიან კარგი შანსი მიეცა ლოკომოტივს კახაბრიშვილის ტრიველა ეგრეთ წოდებული ტერფის გარენაწილიც სადა გატანა კვასხვაძე მოიგერია და დამატებაზე თითქმის ნახევრად სარიელ კარში შეეძლო მოტივი ითხოვს ჯარიმის დაფიქსირებას თუმცა არც ამ ეპიზოდში ფიქსირდება აკაკი შულაია ისევ დიდებულად თამაშობს ძალიან ლამაზ თამაშს ატარებს დღევანდელ შეხვედრაში ქიმაძის დარტყმა და
გიორგი კუხიანიძეს გააქვს გოლი. რიგით მე7 გოლი გიორგი კუხიანიძისა მიმდინარე სეზონში და ქუთაისის ტორპედო უკვე წინ გადის დღევანდელ შეხვედრაში. შემდეგ უკვე ქუსლი ითამაშა, პრინციპში სივრცეც ჰქონდა საამისო და აძლევდა ეს ყველაფერი ამის შესაძლებლობას, თუმცა ბრავო მაინც ნებისმიერ შემთხვევაში. შემდეგ ქიმაძე თავით და ჰაერშივე ნახტომში დააგვირგვინა გიორგი კუხიანიძემ, რომელმაც მე7 გოლი შეაგდო მიმდინარე სეზონში და კიდევ უფრო დაწინაურდა თავისი გუნდის ბომბარდირთა დავაში. ქიმაძე საგოლე პასი გოლი კუხიანიძის აქტივში გამოვიდა და გაი გიორგი კუხიანიძე ტორპედო გაჩერებას როგორც ჩანს არაპირებს. აბაგოგლიჩიძე რამაგრად თამაშობს, ცენტრალური მცველი სადამდე ამოვიდა, რაბურთი მოიგო, შემდეგ შულაია სწორედ გოგლიჩიძის მიმართულებით და ვერ გაიტანა ახალგაზრდა ცენტრალურმა მცველმა. 18 წლის ფეხბურთელმა დიდებულად ითამაშა ამ ეპიზოდში. საკუთარი ნახევრიდან დაიწყო ყველაფერი მოედნის ცენტრში, შემდეგ ორთაბრძოლა აქ ლიბან აბდულაის წინააღმდეგ. აჯობა კიდეც შულაიამაც დროული და ზუსტი პასი დაუბრუნა მას, ძალიან ჭკვიანური. შემდეგ უფრო დაუთმო ბურთი და ინიციატივა ლოკომოტივს, რომელიც ახლა შეტევაშია. მახარობლიძემ ჩამოიღო ბურთი და არტყა და კვასხვაძე კახაბრიშვილმა როგორ ვერ გაიტანა. ალბათ ამაზე უკეთესი შანსი არ ვიცი რა უნდა მიეცეს ლოკომოტივს დღევანდელ შეხვედრაში. ნახვთ ეს მოქმედება, ზებნიაური იყო, აი ამ პასის ავტორი მშვენიერი გადაცემა გამოვიდა, არ იყო როგორც ჩანს იქ თამაშგარი მდგომარეობა. შემდეგ მახარობლიძემ თავად დაარტყა მარცხენა და ფეხი დატოვა როინ კვასხვაძე, მარცხენა ფეხით მოახერხა ბურთის მოგერიება და იქ უკვე ვეღარ დახდება. ბუღრიძე საკმარებიან შულაია, ქიმაძე თავად აგზელებს ბუღრიძე შეტევას, დარტყმა მოიგერია გოშაძემ, კიდევ გზელდება შეტევა, დარტყმა მორიგი, თუმცა აცილა აქ ბურთი მანჯგალაძემ. საკმაო ხანია რაც ესეთი რეალური ეპიზოდი მომენტი, რომელიც შექმნა აი ამ ტანდემმა შულაია ბუღრიძისა, რომლებიც ფლანგებზე მოქმედებენ. საბოლოოდ დასრულდა ეს ყველაფერი მანჯგალაძის დარტყმით. ბუღრიძის მცდელობა თავად დაარტყა მარცხენათი ამ ეპიზოდიდან, მოიგერია გოშაძემ. შემდეგ კუხიანიძეს ორი ფეხბურთელი დაუხვდა, დარტყმასი კაზრი არ ჰქონდა, ახერხა გათანაბრება გაგრას წინააღმდეგ. აქ კი ტორპედო არის შეტევაში, ქავთარაძე კუხიანიძის მიმართულებით პასი და დასრულდა აქ ყველაფერი. გიორგი კუხიანიძე ასრულებს დუბლს მერვე ნომრით მოთამაშე ფეხბურთელს, თავისი მერვე გოლი გააქვს მიმდინარე სეზონში. ამპლუით არ გახლავთ გიორგი კუხიანიძე ფორვარდი, თუმცა ისეთი სტატისტიკა აქვს ეროვნულ ლიგაში მოთამაშე ბევრ ცენტრალურ ფორვარდს. ერთ-ერთი მთავარი მონაწილე და მთავარი გმირი, ძალიან კარგი პასი კუხიანიძეს ჰქონდა დრო მოსამზადებლად, პოზიციის შესარჩევად, დარტყმის გამოსაზომად და საბოლოოდ იდეალურად გააკეთა ეს ყველაფერი. კუხიანიძე, რომელმაც გაიტანა მერვე გოლი და ორ ბურთამდე გასწრებს დღევანდელ შეხვედრას. გილოცავთ ქუთაისის ტორპედოს გულშემატკივრებს ამ მნიშვნელოვან გამარჯვებას, რომელსაც გუნდმა მორიგი სამი ქულა ჩაიწერა აქტივში, წამოიწია საბურთალოს ლაივ ცხრილში, რომელსაც თავისი შეხვედრა